დღეს ჩვენთან სტუდიაშია ჩვენი სპეციალური ეკონომიკური მიმომხილველი ბატონი მათე მელიევა. ბატონო მათე, რამდენი ხანი არ გამონჩენი ხართ ჩვენს ტელეგრამებზე და ძალიან მოგვანატრეთ თავი. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო მათე, აი ჩვენს ეროვნულ ტელემაყურებლებსაც მონატრეთ თავი თქვენი ბზნული ეკონომიკური პროგნოზებით და აი თუ შეიძლება ორიოდე სიტყვით გითხარით დღევანდელ თანამედროვე საბაზრო ეკონომიკაზე ეროვნულ ასპექტში. სიამოვნებით ბატონ ლევან, სიამოვნებით. რაც შეეხება საბაზრო ეკონომიკას, მოგახსენებთ რომ გარკვეულ მიზეზების გამო სწორედ ამ ორი დღის წინ დაახლოებით გუშინ წინ მომიხდა წასვლა საკოლმეურნეო ბაზარში, სადაც შევიძინე საჭირო პროდუქტები. როგორც იტყვიან, მიეცით ნიჩსა გზა ფართო. მადლობთ, მადლობთ. ესე იგი შევიძინეთ 1 კილოგრამი კიტრი, 2 კილოგრამი პომიდორი, 3 კილოგრამი ბროწეული, მწვანილიდან შევიძინეთ ესე იგი ოხრახუში, რეჰანი, ქინძი, პეტრუშკა, შევიძინეთ აგრეთვე ლობიო 3 კილოგრამ ნახევარი და უკაცრავად ლობიო იყოს 3 კილოგრამი თუ არ ვთვები. ხო, ერთი წუთი დავიბენი მაპაკი. არა, უშენ ბატონო, ეხლა ვერ მოგახსენებთ ზირფას ოტელემაყურებლებო. ხო, არა, ვთქვი ვარ 3 კილოგრამი ლობიო, რა შეეხება ხორცის პროდუქტს, ხორცის პროდუქტიდან შევიძინეთ ხორცი და აქვე უნდა გამოვტვირთო რომ არა მარტო ხორცი. ბატონო მათე, აი ქათამი თუ შეიძლება? რასაგვირველია, შევიძინეთ ქათამიც ბატონო ლევან. ქათამი ბატონო მათე, ქათამი ცოცხალი თუ მკვდარი? Ну შეიძლება ითქვას რომ დაახლოებით ასე ცოცხალ მკვდარია. აი ღვინო თუ შეიძლება? რასაგვირველია, ღვინო შევიძინეთ ბატონო ლევან. ღვინო შევიძინე არა ბაზარში, არამედ ჩემს სახლთან ახლოს ღვინის წერტია გახსნილი და აქვე ვიტყვი რომ არ მაქვს საბაბი რომ ამ ღვინოს ვენდუროდეთ. ძალიან კარგი ბატონო მათე, მაგრამ რაც ყველაზე ძალიან დღეს ჩვენს მაყურებელს საინტერესებს, ეს არის ნიკოზი. ნიკოზი, ნიკოზი. მიხვდით ალბათ თქვენ სწორედ გამოიცანით ბატონო ლევან. აქვე მინდა სიამოვნებით გავუწყოთ თქვენს და არა მარტო თქვენ, არამედ ჩვენს ტელემაყურებელსაც რომ ფოთში დგას ორი ტანკერი ნიბზითა და მსხლით დატვირთული. ამავე დროს სულ ახლახანს შევიტყვეთ რომ მოემართება კიდევ 3 ტანკერი უცხოეთის ქვეყნიდან და ამ 3 ტანკერის გარდა აგრეთვე კიდევ 6 ტანკერი, ოღონდ ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ დავადგინეთ ეს 6 ტანკერი რომელი ქვეყნიდან არის, მაგრამ როგორც იტყვიან, შენ ხილი მირთვი, მე ბაღეს რას ვითხოვ. გვალოთ ბატონო მათე, გვალოთ და კიდევ ერთი, აი რა სიტყვით დღევანდელ რეალობაში საბაზრო ეკონომიკაზე. აი რა შეიძლება ბატონო, დღევანდელ საბაზრო ეკონომიკას მე მინდა აი ხელაღებით განვაცხადო. ხელაღებით მინდა განვაცხადო ბატონო ლევან, რომ დღეს ის რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.